მუსიკის მოსმენა ორსულობისას ბავშვზე კარგად მოქმედებს. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და კონსტანტინე? ზოგადად ნებისმიერი რამ, რაც დედისთვის არის სასიამოვნო განწყობის შემქმნელი, ბავშვისთვისაც კომფორტული არის. შესაბამისად, რაღაც კონკრეტულ მუსიკებზე მეც წამიკითხავს კვლევები, მაგრამ უფრო მტკიცებითი მედიცინის მხრივ უფრო იმაზეა საუბარი ხოლმე, რომ თვითონ დედის განწყობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და შესაბამისად, დედა თუ უკეთ გრძნობს თავს ზოგადად ორსულობის დროს და ამას შეიძლება პარალელურად მუსიკამაც შეუწყოს ხელი, შეიძლება ეს იყოს კარგი ბავშვისთვისაც. ანუ რისკ ფაქტორია მშობლისთვის, დედისთვის სტრესი, ნაკლები სტრესი ნიშნავს უკეთეს ზეგავლენას ნაყოფს. შეიძლება ესეც ითქვას. კი, ნებისმიერ ვარიანტში. მეცნიერულად ეს აიხსნება ძალიან მარტივად, როდესაც რაღაც აქვს სიამოვნებს, გამოიყოფა ეგრეთ წოდებული კარგი ჰორმონები ჭარბი რაოდენობით და შესაბამისად ეს ჰორმონების ჭარბი გამოყოფა კარგად აისახება როგორც დედის ხასიათზე, ასევე ჯანმრთელობაზე და ბავშვის ნაყოფზე. ასევე თუნდაც იგივე ეპიგენეტიკასაც რო შევეხოთ, ის კი არა, წინარე გამოცდილება როგორც მამაში, ასევე დედაში ტოვებს გარკვეულ, ასე ვთქვათ, footprints ჩვენში, ჩვენს ხელზე, გენეტიკურ დონეზე, მოლეკულურ დონეზე და შესაბამისად ამან შეიძლება შემდგომში, ასე ვთქვათ, გამოიწვიოს რაღაც შედეგები. კონკრეტული კვლევები ძირითადად როგორც მახსოვს დეპრესიაზე და რაღაც მსგავს საკითხებზე არის იმ ადამიანებში, რომლებსაც ჰოლოკოსტი გამოიარეს, თუ სწორად მახსოვს თუ მეორე მსოფლიო ომი და მათ შთამომავლებში რამდენად იყო მე ეს ეპიგენეტიკური ფაქტორები, ასე ვთქვათ, გადასული, გამოხატული და ხო, ანუ რა თქმა უნდა, უშუალოდ ორსულობაში უფრო მძაფრი ეფექტია ვიდრე ეს ზოგადად წინა ცხოვრების სტრესი, მაგრამ ხო, ამასაც უნდა მიექცეს ყურადღება. ანუ საინტერესო ფაქტორია ზოგადად.